მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ Roblox და გადავიღებთ Steal a Brainrot, თუ როგორც იკითხება ამის სახელი, ხო, ანუ ეს თამაში ვიცი ისე, მაგრამ ანუ ახალი აკაუნთი მაქვს ეს და ამით ვითამაშებ, რადგან ჩემ ძველ აკაუნთით, ანუ გადლიერებული ვარ და ეს არის ჩემი ახალი აკაუნთი და ამით ვითამაშებ. აი ამ რაღაცა ჯანდაბა ტურს და თქვენთან ერთად ავქაჩავ თქვენთან ერთად რამდენიმე ვიდეოს გადავიღებ. ეს იქ ანუ ეპიზოდებს არ დავაწერ, მაგრამ გადავიღებ რამდენიმე ვიდეოს ამ თამაშზე და მოდით დავიწყოთ. ასევე ჩემ არხზე დაიდება Roblox-ის ვიდეოებიც და მოდით დავიწყოთ. გასაყუდლაში ვიყიდოთ ეს ნუბინი პიცანი თუ ვინც არის, მაგრამ გამეგცა. აი ამას ვიყიდი. ეხლა ამ ერთს ხმა ჩაწეული მაქვს მეგობრებო და ცოტა ავუწევ. უნდა წამოვფხიკოთ ეხლა ეს ფულები და ვიყიდოთ რამე ახალი ბრაინროტი თუ მოგვია, ანუ შემდეგი უნდა ვიყიდო ეს, რა ქვია ამას, თემჩის უნდა ვიყიდო და ამასაც დაგვჭირდება ეს რაღაცა ნუბინი პიცანინი, მივიდეთ აქ, ისევ ავიღოთ ფულები. იმედია 500 ლარს მალე მოვაგროვებ. კარგი, ახლა ეს უნდა ვიყიდო. წამოვიდა ჩემ ბაზაში, ახლა ცოტა მეტი ფული უნდა მომიგროვდეს. ეხლა დიდად ბაზას არ ვკეტავ, რადგან ანუ ჯერ არ ნუბი ვარ რა ამ თამაშში ჯერჯერობით და ამის გამო დიდად არაფერს არ მომპარონ, იმიტომ რომ აქ არა უნდა მოიპარონ. რადგან აქ არიან უფრო ბევრი ადამიანები. და ანუ ამეების მოპარვა მინდა პირველ ეპიზოდში რო ესენი მოვიპარო. კარგი იქნება პირველივე. ანუ უკვე მე რამდენჯერ გეუბნებით, ამას ეპიზოდებად არ უყოფთ, მაგრამ პირველივე ამ თამაშის ვიდეოში რომ ის ვიღაცა მოვიპარო, კოკოფანტო ელეფანტო თუ ვიღაცა, ეგ რომ მოვიპარო, კაი იქნება. ეს ჩაგედეთ, ჩავკეტოთ ბაზა, ფულები ავიღოთ. აქ გაყიდვა შემიძლია რაღაცეების. წამოჩენ ბაზაში. ისევ შენ წამოჩენ ბაზაში. აუ, ამას ბაზა არ აქვს დაკეტილი და ეს უნდა მოვპარო. თალერენდარია და კაი იქნება პირველივე ვიდეოში ამ თამაშის რო ეს ვყავდეს და აი მოვიპარე მგონი. არა, დამეწევა. დამეწევა. აუ, რა დროს დამეწია, კაი რა. თორე ვიპარავდი ლეგენდარს და აქ ძალიან კარგია ლეგენდარები, რადგან მჭირდება, იმიტომ რომ ჯერ ნუბი ვარ და ფულებს მოვაგროვებ უფრო მეტ. ისე მოვედი ამის მოსაპარად. იმედია ვეღარ გამაჩერებს. აუ, კიდე გამაჩერა. კაი რა. კაი. ახლა დავილოთ ვინმე კარგი როცა გამოვა. ეს ლაპი მომდის და მოდი ავიღოთ და ეს მექნება. აი ეს მინდა ვიყიდო ტაბაგიფერო და ამასობაში მოდი უცებ ფულებს ავიღებ, რომ იქნებ მომივიდეს. იმიტომ რომ საერთოდ 1000 არ მაქვს. კაი, აბა მივიდეთ. ეს ვიყიდეთ, კაი. აქ მეტი არავინ არის. აი აქ ძვირიანები არ არიან ჯერჯერობით. ანუ ძვირიანებში იმას უგულისხმობ, ანუ ბევრიანი ისინი რო ყავდით, ანუ 5 მილიონიანი ბრაინროტები და აი ეს არის ეგეთი მაგარი ვიღაცა, ეს ამას ვფიქრობ მოვპარო ეს ჯირაფა შელესტეს როგორც არის, მაგრამ ის უყენია იქ რაღაცა იარაღი. კარგი, ვინ მომივა წამარა ჯერ წავალ ჩემ ბაზაში და ფული ფულას ვიყიდი რომ მოვალ. წავედით. ფული ფულა ვიყიდე, ეხლა იმას კიდე ღია აქვს ბაზა და მოდი აბა კიდე ვცადოთ აი ამის მოპარვა. რადგან სულ ანუ არ კეტავს ბაზას საერთოდ და მე რომ მოდის ეს რები ამომივიდა. აი მგონი გამომივიდა მოპარვა. არა. კი მოვიპარე. აბა რა, უკვე ყავს ლეგენდარი. ანუ ამას ვიცი რომ წამართმევენ მალევე, მაგრამ არა უშავს, რადგან ანუ მთავარია ჯერ ცოტა ფულები მომიგროვს, იმიტომ რომ ეს ბევრ ფულს მიგროვებს და ამიტომაც მალე მომიგროვებს ბევრ ფულს. აბა აქ რეფრეშის გაკეთებაში რა მინდა? ტრიბიტრობი და თუნგ სახური, კაი. მაგორივეს მოვიყვან. აი იქ შიმპანზინი ბანანი გამოვიდა. მოდი თუნგ სახურო ჩემთან, მაგრამ ადგილი აღარ მაქვს. და ერთ ნუბინი პიცინინის გავყიდი. ამას უი ბაზის დაკეტვა და მოვიწყდა. ამას. ახლა 25-იანები ყველა გავყიდე და ახლა დავიტოვე ამდენიანები და მერე ამეებს გავყიდი, თემჩიძებს გავყიდი მერე. ახლა კი უნდა ვიყიდო ბრ პატაპი, მაგრამ არ ვიცი მოვიმა თუ არა, აგერ ტრიპიტროპი. აი 2000 ვიყიდი ამას და ამის გაკეთება შემეძლება. და ამას რო გავაკეთებ, ახალი რაღაცები გამახსენდა და უკვე კაი იქნება, ცოტათი გავძლიერდები. კაი, ეხლა უნდა მივიდეთ და აუ თუნგ სახური არ ამყავს, მაგარი. სად არის თუნგ სახური? ბაზა დავკეტო, მაგრამ ეხლა ეს ვიღაცები რომ მომპარონ, არა აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ მაინც ხო გაქრება ამ რაღაცას რო გავაკეთებ. კაი, აბა თუნგ სახური ჯერჯერობით არ არის. სად არის ამდენი ხანი? აი ცოტა წინ რომ მოვა მერე ავიყვან. თუნგ სահური. მოვიდა ჩემ ბაზაში, დროა ბაზა დავკეტოთ. ეხლა რა ფულებიც მაგ ავიღებ. მოდი ამას გავყიდი თან, რომ მაინც ხო გამიქრება და აზრი. ყველას გავყიდი რაც არ მინდა, იმიტომ რომ უაზროდ გაქრება და ცოტა ფული მოდი მაინც ავიღოთ. რომ მერე უაზროდ აღარ გაქრნონ ესენი. ესენი გავყიდოთ. და უფრო მაგრებს ავაყვან. ტრიპიტროპი ხო დავიტოვე. ტრიპიტროპი ხო ვიყიდე. თუ არ დავიტოვე, თუ გავყიდე. კაი, ტრიპიტროპის ყიდვა მინდა, აგერ კაკრას გამოვიდა. ხო, ისეთი დებილი ვარ, რომ ეს ვეღარ შევამჩნიე და მეორე ტრიპიტროპი ვიყიდე. მოდი ოქროსას დავიტოვებ და ამას გავყიდე. და ოქროსით კაი, წავიდა. აუ, ოქროსი არ უნდა მყავდეს, მგონი ტრიპიტროპი. და ამის გამოც ვერ ვშვები. ეხლა ტრიპიტროპი მინდა რისი ჩვეულებრივი. ჩვეულებრივი ტრიპიტროპი. ეხლა ამ ტრიპიტროპის გავყიდი და აი ამ ორი თვიზო. ისე ვშვები. კაი, მოდი კიდე, აბა ერთი ვიღაცაც რომ მოვიყვანო, აბა მერე თუ ვიზავ. აი სამი ვიღაცა რომ მყავდეს, ეგრე თუ ვიზავ. აა, ეხლა მივხვდით რატო ვერ შვები, იმიტომ რომ ანუ აქ უნდა ფული. რომ ანუ 1 მილიონი უნდა მქონდეს რო ვქნა. ამის გამოც ეხლა დაველოდები და ყველა გავყიდე ის ვიღაცები. კაი. ვინ შემიძლია ვიყიდო? მოდი ლირილა არ მინდა. აი თუნგ სահურს ვიყიდი ერთი. ამას ვიყიდი კიდე და ბანანიტა დოლფინიტასაც ვიყიდი. და შემდეგ გადავცვლი, როცა ცოტა ბევრი ფული. ამას რა მაგარი ბაზა აქვს? გავიდა, მაგარია. კარგი, ჩავკეტოთ ბაზა. ფული იმედია მალე მომიგროვდება. ჯერჯერობით 42000 მაქვს. მოდი იქ შევალ და ვნახავ თუ კიდევ მომდის რამე. აჰა. მაგარია, უბრალოდ ყველა წამაქციეს. კაი, მივიდეთ აქ შოპში, შევიდეთ და ვნახოთ რა მომდის. სიჩქარე ვიყიდი და მეტი არაფერი არ მინდა. უფრო სწრაფად მალე მივიდეთ აქ, ავიღოთ უცებ ეს ჩემი ფულები და ზოგ რაღაცას გავყიდი მერე. სანამ ეს ბრეინროტები ფულს მიგროვებენ, გეტყვით რომ დალაიქეთ ვიდეო და 5 ლაიქზე მაინც აიყვანოთ ეს ვიდეო. კარგი, მოდი ვნახოთ რამდენი ფული მანგროვეს. ეხლა ავიღებ ამ ფულებს. ძალიან მალე მახსნება ბაზა. იმედია ცოტა ფული მოაგროვეს ჩემ ბრეინროტებმა, იმიტომ მოვკვდი რომ ბალერინა კაპუჩინას მოპარვა ვცადე და უცებ ის გააკეთეს ლაზერები და ბაზაში ჩავრჩი ვიღაცის ბაზაში და ამის გამოც ხო რა, ამის გამოც მოვიკალი თავი. აი იმედია მალე ავაგროვებ 100 მილიონს კი არ და 1 მილიონს. 80 კ მაქვს. აი მოდი რამე კარგი უნდა ვიშოვო ამ ვიდეოში, იმიტომ რომ ამ ვიდეოში შეიძლება 1 მილიონი ვერ ავაგრო, იმიტომ რომ ძალიან რთულია, რადგან ჯერ 80000 მაქვს, სანამ მე 100000-ზე ავალ. ისეთი ნუბები მყავს თან. აი ის ლეგენდარი რო გავყიდე, ანუ უცებ არ მეგონა უცებ რომ ფულები ჭირდებოდათ ამ რაღაცის გაკეთებას და გავყიდე ის რაღაცეები ტყუილა. ხო, ეხლა უფრო მეტი ფული მექნებოდა. ისევ ბალერინა კაპუჩინას მოპარვა ვცადე, ერთი ბალერინა კაპუჩინა გადავიყვანე, ხო. და ახლა მეორე ვცადე, მაგრამ არ გამომივიდა. ვიყიდე ვიბრიბი კუსტიკუსი და ახლა რა მინდა კიდე. ტრული ჩემაც ხო არ ვიყიდე, 100 მილიონი მქონდა და ეს რო ვიყიდე აღარ მაქვს. მეგობრებო, მითიკი საერთოდ არ მაქვს და არც ლეჯენდარი, ამიტომაც აი აგერ მქონია ერთი ლეჯენდარი ბალერინა კაპუჩინა, მითიკი არ მაქვს და აი ის რო გამოვიდეს რინო ტოსტერინა თუ რაინო თუ როგორც არის, აი ეგ რო გამოვიდეს კაი იქნება. ხო, მაგრამ ეხლა ეგ რინო ტოსტერინო მაინც არ მომივა. მაგრამ ხო, იქნებ ავაგროვო მანამდე. ცოტა ფული. ვახსოვ გავიჭედი ეს. ადგილი არ მაქვს ეხლა და ზოგი ვიღაცა უნდა გავყიდო. აი ეს რა ჭირათ მინდა? 13 ლართ იყიდება თან. აი ამას გავყიდი. და დანარჩენები ყველა იყვნენ. ეხლა უნდა მოიყვანო ცოტა ძვირიანი. აუ იქნებ ეხლა გამოვიდნენ კარგი რაღაცეები, მაგრამ კარგი რაღაცეები მე მაინც ვერ ვიყიდი. ხო. მაგრამ მოპარვა მინდა რა, კაი რაღაც, თორე ყიდვით ვერ ვიყიდი. ვა 200,000-ზე ვარ და ვინ ვიყიდო ეხლა? გნოსინო ვიყიდე. განგსტერ ფუტერა უნდა გავყიდო. არ მინდა, კიდე უნდა გავყიდო მეტი განგსტერ ფუტერა არ მყავს. თუ განგსტერ ფუტერა გავყიდე, მაშინ უნდა გავყიდო თუნგ სახლი, რადგან ეს უფრო ცოტა ფულს იძლევა და განგსტერ ფუტერა რადგან გავყიდე, ტრიპი ტროპის უნდა გავყიდო, მაგრამ ტრიპი ტროპის ვერ გავყიდი, რადგან ამისთვის მიჭირდება და მე დებილმა თუნგ სახლი ისევ გავყიდი. კაი რა შტერი ვარ. აი ამას ვიყიდი. ეს კაია წესით. ამ ვიდეოს ვფიქრობ, აქ დავასრულებ. ამით დაგემშვიდობებით. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და დაალაიქეთ ვიდეო, ეს წეღანაც შეგახსენეთ. ხო და დაალაიქეთ ვიდეო და იმედია 5 ლაიქზე ავა ეს ვიდეო. კიდე გადავიღებ Roblox-ის ვიდეოებს და ასევე ამ ტურის ვიდეოებს, ამ მაპის.